ქუთაისში მწვანე ყვავილასა და მიმდებარე ქუჩებზე ელექტროენერგიის მაღალი ძაბვის გამო ავარიული მდგომარეობა შეიქმნა. მოსახლეობას დაეწვა ტექნიკა და მათი თქმით იყო ხანძრის გაჩენის საშიშროება. პრობლემის აღმოსაფრქველად ადგილზე სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით დღისამბების გადამღებ ჯგუფს ენერგოპრო ჯორჯიას დასავლეთ საქართველოს ცენტრალური ფილიალის საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტი თეონა გერუჩაძე ესაუბრა. მისი თქმით, ელექტროენერგიის შეფერხება აღმოფხვრილია და მიმდინარეობს მოსახლეობის ზარალის აღწერა, რის საფუძველზეც დაზიანებული ტექნიკის შეკეთება ან შეცვლა მოხდება. თილი დროამდე კი 7-ის ნახევარზე სამზარეულოში შევედი და შემოვბრუნდი და აი პულტიდან გამორთული ტელევიზორი კედელზე დაკიდებული გამოცა, რაღაცა სასწაული ხმა ატყდა, შიჟინი, ვერ გავერკვი რა ხდებოდა. და რომ მივედი, მივახლოდი ტელევიზორს, რაღაც დაიძახა, აი დაწვის შურდა, გაითიშა ტელევიზორი. სუნიც გამოვიდა. მე მოდემი კომპიუტერთან მოდემი და ისეთი ხმა გამოცა მოდემმაც, ნუ არ ვიცი რა. და შიში და ნახა შიში, ისეთი შიში მოხდი და შემეშინდა სამზარეულოში რომ შევედი, თვითონ დამცველი მიდგა სარეცხი მანქანა ისიც, ის მთლიანად ანათებდა ყვითლად. დიდი ძაბვა მოვარდა. ხო და უცებ რომ გავთიშეთ, არ ვიცი ახლა ტექნიკა არის, არ არის გადამწვარი, ამას ვერ გეტყვი. არ ვიცი, სანამ შუკი არ მოვად, არ შევამოწმოთ, არ ვიცით. ბევრი ოჯახია დაზარალებული. ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი. თელი უბანი. ზუსტად ვერაფერს ვერ გეტყვი, სანამ არ შემოწმდება, შუკი არა გვაქვს და ესე მაღალი ძაბი მოვარდაო. ყველა ასე ამბობს და ნუ დაწვა რა, სუნი გამოუშვა აფეთქთან, აი ამ მოქალაქეს მაგალითად ტელეფონი ჩართული ჰქონდა დასატანად, რა სუნი გამოუშვა, პოლი გამოუშვა, ნათურები თავის პატრონიანად ჩამოყარა და რა ვიცი დაწვა და სუნი მიხვდა რა სუნით და გამოეღვიძა. დღეს დილით დაახლოებით 8 ნახევარზე მწვანე ყვავილის პანთეონის მიმდებარე ტერიტორიაზე ძლიერი ქარის გამო ხის ხე დააზიანა სადენი, რის გამოც მოსახლეობაში მოხდა ძაბვის მკვეთრი მატება და ცვალებადობა, რამაც გამოიწვია აბონენტების ნაწილისთვის ტექნიკის დაზიანება. შეთხობინების შემოსვლისთანავე რეაგირება ენერგოპროს ტექნიკური ბრიგადების მხრიდან იყო მყისიერი. დაზიანება რამდენიმე საათში აღმოიფხვრა და ძაბვა აბონენტებს ამჟამად სტაბილურად მიეწოდება. რაც შეეხება მოსახლეობის იმ ნაწილს, ვისაც დაუზიანდა ტექნიკა, შეუძლია მიმართოს კომპანიას და კომპანია დადგენილი პროცედურების შესაბამისად მოახდენს მათთვის ზარალის ანაზღაურებას ან შეუკეთებს ტექნიკას იმის მიხედვით, ვის რა ზარალი აქვს მიმდგარი.